პატარაობაში მეგონა ხოლმე, რომ ამდენი წიგნის წაკითხვა შეუძლებელი იყო. თუმცა სხვა შეუძლებელი რაღაცებიც ყოფილა. პირველად მომინდა იმდენი წიგნი მქონდეს წაკითხული, რომ მიმდინარეობების, ავტორების, წარმოშობებისა და ჟანრის მიხედვით დავალაგოთ აროებზე. რას არ შეხვდები აქ? ან ბავშვობის საყვარელი ავტორის წიგნი დაკვირდება. ამას გაკეთებ. ან ნახავ წიგნს, რომელიც წესით მანდ არ უნდა ყოფილიყო და მერე გადაფურცვლისას ერთ ორი ნაცნობ ფრაზასაც ამოიკითხავ. ან სულაც მშობლების პატარაობის დროინდელ კრებულს შეხვდები. გადაწყვიტე ერთი თარო უცხოელი მწერლებისთვის დამithვა. მაგრამ აშკარად ერთზე მეტი თაროს გამოყოფა დამჭირდება. პატარაობაში სულ მაინტერესებდა ნეტავ დედაჩემს ამდენი წიგნი მართლა წაკითხული აქვს, თქო. კარგი ისაა, რომ მინიმუმ ხუთ ვეფხისტყაოსანს მაინც შეხვდები სახლის ბიბლიოთეკაში. თუმცა მთავარი რატომაც წიგნებში ბოდი არ მიყვარს, ზუსტად ვიცი, რომ გადავაწყდები რაღაცას, რაც ჩამithრევს. დიდი ხნით.